And pledged to better coordinate America's president Barack Obama Lasvegasi gartobistvis sauketeso adgilad daasakhela. Satamasho businessis dedakhalakis ghirsebebis chamotla Obamas mashemdeg dasjirda, rats ortemervals Lasvegasshi tsarmotkmulma sitqam khalakis mtavrobisa da kongreshshi Nevadis shtatis tsarmomadgenelta ukmaqopileba gamoitsvia. არ უნდა შეიძინო ნავი თუ გადასახადებს ვერ ხდი. არ უნდა დახარჯო ფული ვეგაში, როდესაც კოლეჯში სწავლას ცდილს ახერხებ. უნდა განსაზღვრო პრიორიტეტები და სწორი არჩევანი გააკეთო, განაცხადა ობამამ ნიუ-ჰემშირში გამოსვლისას. ობამას ლასვეგასი არაერთხელ მოუყვანია თანხის არასწორად ხარჯვის მაგალითად. გასული წლის თებერვალში განაცხადა, რომ სახელმწიფო ჩინოვნიკებმა არ უნდა გამოიყენონ გადამხდელების თანხა ლასვეგასში მოგზაურობისთვის. Машин Лас-Вегасის მერიამ ჩათვალა, რომ ობამას განცხადება ვეგაში ჩამსვლელთა რაოდენობა შეამცირებდა, რაც ნეგატიურად აისახებოდა ბიუჯეტზე და სამუშაო ადგილების შემცირებას გამოიწვევდა. ორი თებერვლის განცხადება კი ქალაქის მერმა ოსკარ გუდმენმა პრეზიდენტის მხრიდან ვენდეტად აღიქვა. კონგრესმენმა ნევადის შტატიდან გარი რიდმა კი ობამას მოუწოდა თავი დაანებოს ლას-ვეგასს. საპასუხო წერილში ობამა აღნიშნა, რომ ლას-ვეგასში გასართობად სპეციალურად ამისთვის განკუთვნილი თანხა უნდა დაიხარჯოს. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა პირობა დადო, რომ უახლოეს მომავალში ლასვეგასს ესტუმრება და იმედი გამოთქვა, რომ მას სხვებიც მიბაძავენ.